რაღაცს ელოდები, დაიწყე სწორი კვება. ხვალიდან ან ზეგიდან კი არა, დღესვე დაიწყე. დღესვე გადადგი პირველი ნაბიჯი. გამორიცხე არაჯანსაღი საკვები შენი რაციონიდან. გადადი დაუმუშავებელ ისეთ საკვებზე, რასაც ბუნება გვაძლევს. მედღეხვალიე კაცსაო, თოვლი მოადგა კარსაო. რამდენჯერაც შენ გადადებ კონკრეტულ რაღაცას, ეს ნიშნავს იმას, რომ შენ არასდროს არ გააკეთებ. ამიტომ დაიწყე დღესვე, რადგან ჩვენ ვცხოვრობთ აქ და ახლა. წარსული არის მოვლენა, რომელიც უკვე მოხდა და ვერაფერს ვეღარ უშველი და ამაზე არც უნდა ინერვიულო და მომავალი არის, სადაც ფიზიკურად არ შეგვიძლია რომ ვიყოთ. ერთადერთი ადგილი, სადაც ჩვენ ვართ, ეს არის აწმყო დრო. ამიტომ გამოიყენე მაქსიმალური რესურსი და დაიწყე მოქმედება, დაიწყე ვარჯიში, დაიწყე თვითგანვითარებაზე მუშაობა, გააუმჯობესე საკუთარი თავი, მენტალობა და საერთოდ შეცვალე ცხოვრების წესი. მაგრამ ამ ყველაფერს არ მიუდგე რადიკალურად, ეტაპობრივად დანერგე ეს ყველაფერი შენს ცხოვრებაში. იცოდე რომ დრო ფულზე ძვირი ღირს. ამიტომ არ დაკარგო ის.